რამდენი რამე არ ვიცით. ინტერსექსი. არაბინარული. ტრანსგენდერი. ტრანსექსუალი. გენდერფლუიდი. ბისექსუალი. ტრანსექსუალი. ლესბოსი. გენდერული დისფორია. ახალი ტერმინები, ახალი მიდგომები, ახალი ადამიანები, ახალი სურვილები, ახალი იდენტობა. განათლება. სისტემური ქმედებათა პროცესი, რომელიც მართული ადამიანის ფიზიკური, ინტელექტუალური და მორალური უნარჩვევების განვითარებისკენ. სწავლა თუ გინდა ყველგან ისწავლი. ეს ფრაზა ხშირად გაგვიგია. თუმცა ეს არც ისეთი მარტივია, როცა სკოლაში მოკლედ გემოქრებიან ან თმებს გიწვავენ ან შენს იდენტობას ავადმყოფობას ეძახიან. სკოლაში თმები და ბიოლოგიის მასწავლებელს ავადმყოფობა ეკავა. თითქოს ნივთი ვიყავ. ანახან სკოლამდე მისვლაც გირთულია. ხშირად სწავლა ფუფუნება. განათლების მიღების ძირითადი გზა სწავლა საგანმანათლებლო დაწესებულებაში. იქ სადაც ყველაფერი დასწრებაზეა, შეჯიბრზე და კონკურენციაზეა დამყარებული. ძალიან რთულია იყო ის, ვისაც სწავლაში ყველა და ყველაფერი ხელს უშლის. თანასწორობა ნიშნავს თანასწორ უფლებებს, თანასწორ საწყის პირობებს. მასწავლებლებმაც უნდა დაიწყონ სწავლა და არასდრო შეწყვიტონ. სახელმწიფო უნდა შექმნას ამის პირობები. უნდა ისწავლონ ჩვენი მოსმენა. დაუცველობის განცდა, უსამართლობა, შეურაცხყოფა, კლასელებისგან, მასწავლებლებისგან, მთავრობისგან, განათლების მისაღებად არ უნდა გვიწევდეს მალვა, სხვა ადამიანის თამაში. სკოლა და უნივერსიტეტი უნდა იყოს სოლიდარული სივრცე, დაცლილი სიძულვილისგან. როგორ უნდა გაუწიო კონკურენცია იმას, ვინც ყოველდღე შიშის გარეშე დადიოდა სკოლაში? განათლების მიღების უფლება უნდა ჰქონდეს ყველას.